ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. საგანმანათლებლო და კულტურული სივრცე, რომლის ასაშენებლად ბევრი ენერგია, შრომა, პოზიტივი და მნიშვნელოვანი მიზანი ერთიანდება. თითო აგურის დადებით აშენებული ცოდნის წყარო და ჩვენთვის კარგად ნაცნობი დამფუძნებლები. არაერთხელ აღვიქვამს მის მიერ მოწოდებული საინტერესო და მამოტივირებელი ნარატივი. დროა მურიგ სიახლეზე გავამახვილოთ მასთან ერთად ყურადღება და მივესალმოთ სტუდიაში ცოდნის კაფეს თანადამფუძნებელს ნანა ბაგალიშვილს. რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა ნანას მობრძანებისთვის, იმ პოზიტივისთვის, რომელიც უკვე სუფევს ჩვენ სტუდიაში, ეს ნამდვილად და ყოველი შენი სტუმრობის დროს ნანა ეს პოზიტივი შეიგრძნობა ნამდვილად არა მხოლოდ სტუდიაში არამედ დარწმუნებული ვარ მაყურებელიც ძალიან კარგად გრძნობს ამას როგორ მარტივი შესაძლებლობა რომ ესე კაი საქმე აკეთა ხოლმე და ესე ნაკლებად დაიღალო ხოლმე ეს ესეთი პოზიტივი რაც რაღაცერად ანუ ჩვენი წყალობითაც არის და ადამიანების წყალობით რომელიც ჩვენ ერთად არიან დიდი ენერგეტიკული ბუშტია რომელშიც ვერთიანდებით ყველა და კეთილი საქმე კეთდება თქვენი ინიციატივით კარგი ახალი სივრცე გაქვთ თუმცა ეს დროებითია დავიწყოთ აქედან რა ხდება ამ დროს ცოდნის კაფეს ადგილას. აი ახლა ამ წუთებში ხდება რაღაცა ზანდის სამზადისი გვაქვს, იმიტომ რომ ხვალ არის 27 და მასპინძლობთ დათო ტურაშვილს 29-ში და 30-ში არის ორი სხვადასხვა შეხვედრა კიდე და არის ეს მწერლები ჩამოდიან ესე ცოცხალი წიგნების ფარგლებში და არის კიდე რომ ესეთი კამპანიის ფარგლებში ისესხე გონივრულად ფინანსურ წიგნიერებაზე არის შეხვედრა, რომელსაც კრისტალი აკეთებს. მორიგი წარმატებებისთვის და ახალი შექმნისთვის და კრეატივისთვის. იმიტომ რომ ცოდნის კაფე რაღაცა ცოდნების გამავრცელებელი სივრცე ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ხო რაც არის დეფიციტური სივრცე აი მაგალითად და ცოდნა როგორც არის ფინანსური წიგნიერება არის ნაკლები ხო იმიტომ რომ ყოველი მესამეს მაინც აქ ცესხი რომელსაც რაღაცა ძნელად იხდის ნამდვილად ამ კუთხით ცნობიერება ნამდვილად ასამაღლებელია და ის უნდა შეავსოთ ეს იგი ბატონო და ამ თემში კიდე რასაც ვაკეთებთ არა 31-ში აღმოჩნდათ ჰელოვინს იმიტომ რომ ჩვენ ყავს ბისკოპის ამერიკელი მოხალისე და ძალიან ვცდილობთ ხოლმე რომ სხვა ქვეყნის რაღაცა კულტურას გავაცნოთ ხოლმე მათ შორის ამერიკულ კულტურას ეს მნიშვნელოვანია ასევე სხვა ქვეყნის კულტურის გაცნობა მორიგი წარმატებისთვის. ანუ ძალიან დიდი სამზადისია ჯერჯერობით ამ ტერიტორიაზე. ხო, იცი როგორ იყო, ესე იგი, დაახლოებით სექტემბრის ბოლოს, სექტემბრის თვეში ის სივრცე სადაც ვიყავით, დაახლოებით 1 წლით, რომელიც ეს ქირაც ჰქონდა გადახდილი. გითხრას რომ ეს გაძვირდა ეს სივრცე და თვეში გახდა 1500 ლარი და ჩვენ ვხარით რომ ნუ რაღაცა მოგწევს ეს სივრცე, იმიტომ რომ რაღაცა ვიმუშავეთ, შევქმნით რაღაცა ჩვენი სივრცე. სადაც ცოდნის კაფეს პოპულარიზაცია მოიმატაო და ასე გავიცნოთო, გაიცნო არა მხოლოდ საქართველოს, არამედ გავიდაო ქვეყნის ფარგლებს გარეთ თუ აქო თანხაც მოიმატაო ხო გადასახადის პასუხი. რა კერძო რაღაცა მე პატრონის ინტერესებს უწევთ გვესმის რაღაცნაირად და ამიტომ ჩვენ მოვძებნით სხვა სივრცე, სადაც გადავედით და ეხლა რაღაცა რემონტები მორჩით, ესე მუშები როგორც თან გავუშვით, იმიტომ რომ ყველაზე რთული მომენტი რაღაც ეს და ეხლა გვაქვს სამზადისი ოფიციალურად გავხსნათ, ჩვენ ვაპირებთ რომ ნოემბერში გავხსნა ოფიციალურად ეს მთელი ოქტომბერი იყოს, ყოფილიყო სარემონტო პერიოდი, მაგრამ იქ ნამდვილად ცოდნის კაფე რაღაცა ეს მაგნიტივით იზიდავს ხოლმე კარგ-კარგ და კარგ-კარგ ინიციატივებს სულ მოდიოდნენ ხოლმე ამ ოქტომბრის თვეშიც და რაღაცნაირად პარალელურად თან რემონტი ქონდა, თან შეხვედრები ქონდა ხოლმე და თან საქმე და თან კიდევ ერთი საქმე მნიშვნელოვანი. ერთი საქმე ხო და კამპანიაზე გავამახვილოთ ყურადღება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენად არის ამ დროისთვის უკვე თანხა მობილიზებული და ბიზნესი რამდენად იყო ჩართული. ასე იგი ამ დროისთვის ესე ცოდნის კაფეს აქვს ორი რაუნდი, იმის რომ თავისი სივრცე ქონდეს, ხო? ანუ იმიტომ რომ ესე კარგ აღარ ვიაროთ, ხო? მომდევნო წელს კიდე სანამ არ გადავიდეთ და რესურსი არ დავხარჯოთ იმის მომდევნო წელს და ანუ ეს ტკივილი რო არ ქონდეს რაღაცნაირად გადაადგილების რა რომელსაც პრინციპში ყველა თაობა მე მგონია რომ ვერაიტანს და რაღაცნაირად ჩვენ ვუძლებთ ამ ეტაპზე ამ რაღაცა გადაადგილებებს და გამოწვევებს და იმიტომ რომ ეს ჩვენ რეგიონში იყოს მუდმივი სივრცე სადაც ანუ არც ქირა არ შეაშინებთ პრინციპში ამათ და არც რაღაცა გადასვლა გადამსვლა არ მოვუწევთ დავიწყოთ ხო ეს კამპანია ხო დადაშენი აგური და ეს კამპანია დაახლოებით ხო ზაფხულში დავიწყეთ ზაფხულის ბოლოს გავწყვეტეთ და სექტემბერში იმიტომ რომ ყველა ისვენებდა და რაღაცა ზაფხული ესეთი პერიოდია მშვიდი და გამტვირთველი ხო მიხარით რომ ძალიან ესეთი კარგი საქმე კეთდება მაინც დასვენება ყველას ურჩევია ხო და ამიტომ ეხა დაახლოებით ორი რაუნდია და პირველ ეტაპზე გვჭირდება 40000 ლარი 17000 დოლარი მიწის საყიდლად და მეორე ეტაპზე დაახლოებით 60000 ლარი კონსტრუქციის მოკლედ ეს შენობის ასაშენებლად აქედან პირველ რაუნდში თითქმის საფინალოსკენ ვართ ეხა რაც ანგარიშზე გვაქვს არის დაახლოებით 26000 რაღაცა ლარი შეუძლიათ რომ პრინციპში
თქვენც და მაყურებელსაც ესეც საიტზე www.codnebi.g შევიდნენ და ხელმისაწვდომია ინფორმაცია. კი, იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში თითქმის ვაახლებთ ხოლმე, ანუ ეს რა თანხარი ხოლმე დღის ბოლოს ანგარიშზე და ახლა ვიცით რომ რამდენიმე მოკლედ ჩარიცხვა იქნება კიდე და ახლა საფინალოდ გავალთ პირველ ტურს და ბიზნესის შარცულება იცი რაღაცა ძალიან ორი რამე იყო ჩვენს ძალიან მნიშვნელოვანი რომ თავიდანვე ბიზნეს არ აეშენებინა მაინც ეს ცოდნის კაფე და არ ყოფილიყო რომელიმე ერთი კონკრეტული ბიზნესის სახელობის ცოდნის კაფე. მართალია, კი ბატონო. ძალიან გვინდა რომ ეს ადამიანები და ესე ჩვენი როგორც მოქალაქეების წვლილი ყოფილიყო უფრო დიდი და აი 5-5-10-20 ლარებით ეგრე დაახლოებით 600-ზე მეტმა ადამიანმა ჩარიცხა და ანუ მათ სახელებს და გვარებსაც ვნახავთ ამ ახალი ცოდნის კაფის კედელზე იქნება ადამიანების სახელები და გვარები რომელსაც ცოდნის კაფე ააშენეს. დადეს აგური ცოდნის კაფეს აშენებს. ხო, და იქნება თავისი აგურები ექნება ყველას. კრეატიული ისევ როგორც ყველა ღონისძიება თქვენს მიერ ორგანიზებული. და იცი როგორ არის განცდა. ანუ თავიდან რომ დავიწყეთ ხო გვეუბნებოდნენ რომ აი როგორ მოაგროვებთ მაგდენ თანხას და ჩვენც ძალიან ბევრი თანხა არ ეხა ეს დღემდე მაინც და აი ეს პიროვნულად რო ავიღოთ ხო ინდივიდუალურად. და ანუ მივხვდით რომ ესე იგი რაღაცა საზოგადოების რაღაც ნდობა არ ქონდა ერთმანეთის მიმართ თქვით რომ აი მოდი გავაკეთოთ ცოდნის კაფეში ნდობის კედლები ანუ ეს ადამიანები და სახელები და გვარები არიან ჩვენი საზოგადოების ნაწილი რომელსაც შეგიძლია რომ ენდო ანუ კარგი საქმის გასაკეთებლად და აი ქვეყნის ასაშენებლად და ბევრი ცოდნის კაფის ასაშენებლადაც და მე გადავწყვეტ რომ ბიზნესაც მიგმართა ქართულ საქართველოში ვინც არიან იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში არიან ჩვენ ქვეყანაში გამოიმუშავებენ ამ სიკეთეს და მოკლედ გარდა იმისა რომ მოკლედ ბევრი ფული ქონდეთ მგონია რომ ძალიან უნდათ რომ კარგ ქვეყანაში ცხოვრობდნენ და ძალიან უნდათ რომ სიკეთე გააკეთონ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ პოზიტიურ ენერგიას რომ გასცემ ის აუცილებლად დაგიბრუნდება უკან ეგეც არის და ხო და მიმართეთ რაღაცა დაახლოებით 30-ზე მეტ ბიზნეს და ეს იყო ზაფხულის პერიოდი და ძალიან მაშინაც ესეთი ყველას დასვენება ერთია ახლა საქმეზე ლაპარაკს მე ყველაზე პირველი ვინც თავისი რაღაცა ნაბიჯი გააკეთა ეს იყო კრისტალი პრინციპში ძალიან არის გავკურვები იმიტომ რომ ამ მიკროსაფინანსო საქმე მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა ქვეყანაში სხვა ბევრთან ერთად და რომელსაც არ ეშლება მაგალითად მარკეტინგი და სოციალური პასუხისმგებლობა ბიზნესის ერთ-ერთი არგონია. სოციალური პასუხისმგებლობა უნდა იყოს მაღალი ნებისმიერი კომპანიისთვის ბუნებრივია. და ნუ კიდე გვაქვს რამდენიმე მოკლედ აი სახათ მოლაპარაკება ფრეგოსთან, ფინკასთან, ლიბერტმანკასთან და ანუ მათი შედეგები ჯერჯერობით არ ვიცით. ასე რამდენიმე საერთოს გავუგზავნეთ წერილი ძალიან მოკრძალებულად, იმიტომ რომ ზაფხული იყო და აი ხა დავიწყოთ მოლაპარაკებას და პირველ რომელმაც ეს ძალიან დიდი სიხარულით მიიღო, ეს იყო თურქეთის საელჩო, რომელსაც გულწრფელად ვთქვა, მაინც ნაკლებად ველოდით რატომღაც და ეს იყო პირველი აგური რომელმაც დადო ეს იყო თურქეთის საელჩო და რას ვაპირებთ კიდე ამ ქვეყნებთან და საელჩოებთან განსაკუთრებით გვინდა კამპანიის ფარგლებში. კამპანიის ფარგლებში, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ მათ დადეს თავისი აგური, ახლა მაგალითად ნოემბერში იქნება ანუ თურქული კულტურისა და განათლების თვე ცოდნის კაფეში. ანუ ერთი კვირა მეძღვევა მათ მაგალითად ლიტერატურას, კინოს, სამზარეულოს მოწვეულ სტუმარს და ანუ ჩვენ უფრო მეტი გვეცოდინება მაგალითად თურქეთის შესახებ, როგორც ქვეყნის, ასევე კულტურის. ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა ქვეყნებთან კომუნიკაციები სხვა ქვეყანასთან კულტურის შეგრძნობა და რა თქმა უნდა ეს არის წარმატების საფუძველი, როდესაც სხვა ერებთან გაქვს ურთიერთობა და მათი ნებისმიერი კულტურული მიმართულება იცი და არა მხოლოდ როგორი იქნება ახალი ცოდნის კაფე ამას გავამოხლოთ ყურადღება სამზარეულო ახსენე. ნანა ჭკვიანი გემოს გახსნა მინდა დავაანონსოთ. ჭკვიანი გემო რომლის დეტალები არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ბუკლეტიც გაქვს წიგნი წამოღებული როგორც ხედავ. ეს არის პრინციპში ჩემი დღის განრიგების სადაც წერ ხოლმე და ორი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პროცესი არის ახლა ჩვენთან რა. ერთი რომ ცოდნის კაფე ავაშენოთ და როგორი იქნება და მე მგონია რომ აი რაღაც პირველ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში პირველად გვექნება ხალხს ესეთი თვით ძლიერების შეგრძნება რომ აი ჩვენ შეგვიძლია ავაშენოთ რა მთავრობის ფონდების და რაღაცა ბიზნესმენების და მსხვილი კორპორაციების როდინის გარეშე ჩვენ რაღაცა 5 ლარი 10 ლარი 20 ლარი შეგვიძლია რომ ეს ავაშენოთ ცოდნის კაფე იქნება ეს რაღაცა ძალიან ნათელი ბევრი სინათლე იქნება და იქნება კედლები რომელზეც იქნებიან ადამიანების სახელები და გვარები რომელმაც ააშენეს ეს სივრცე და ყოველთვის თავის შვილებთან შვილიშვილებთან მოვლენ რაღაც ათეულობით ისტორიას დარჩება. ხო ისტორიას დარჩება და იწყენ რომ და ჩვენ ვიტყოთ რომ ეს სივრცე ჩვენ ავაშენეთ და იქნება ბევრი რაღაცა ცოდნის მიღების შესაძლებლობა სხვადასხვა სივრცეში როგორც აი დღესაც ცოდნის კაფე ართენებს მულტიმედია ბიბლიოთეკას ციგნებსა და კომპიუტერებს არაფორმალური განათლების ცენტრს სადაც აი ადამიანებს უფასოდ შეუძლიათ ბევრი განათლების მიღება და ეს სერვისები რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანია სულოვნებია ხოლმე რომ რატო არ ყიდით ამ განათლების სერვისებს და იმიტომ რომ აი საქართველოსთან რომ მოვიდეს ანაგიდან ბავშვი 1 ლარი არ აქვს რომ იმაში გზაში გადაიხადოს და ხა აი ნუ რაღაც ეს თბილისის და რეგიონის რეალობა ძალიან აცდენილია ამიტომ არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე ამიტომ ჩვენ ვამხნევებთ რომ აი გზის ფული მაინც თვითონ გადაიხადონ და ეს სერვისები მიიღონ და არის ესე იგი შეხვედრების სამუშაო სივრცე და არის
კაფე და ეს საქართველოს ბანკს თავისი მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის ქვეშ ხომ აქვს რაღაცა ესეთი ფონდი სიცოცხლის ხე და შარშან დაგვიჯერეს რომ აი ეს ჭკვიანი გემო რომელიც აი ეს არის ჭკვიანი კერძების ერთობლიობა კრეატიული მიმართულებად ხო თან კრეატიული მიმართულება და მაგალითად იქნება სიტყვაზე კეითრუ დეივისის ეს ბრიტანელი მწერლის რაღაცა საადილი ან დათოდურაშვილის საუზმე და ეს მაგ გახსნის დროს გეტყვით ვისი საინტერესო ჭკვიანი ხალხი ჭკვიანი ესე იგი მენიუ გექნება და აქ დამშოვანია რომ იმუშავებს განსხვავებული შესაძლებლობის მქონე ადამიანიც და აქ შემოსული თანხა პრინციპში სულ საგანმანათლებლო ღონისძიებებს მოხმარდება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფინანსური სტაბილურობა ესეთი სოციალური საწარმოებისთვის და ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს ატარებთ ნანა ნამდვილად არაერთხელ დამფიქსირებია მე ჩემი აზრით თქვენი ღონისძიებების და აქტივობების მიმართ კიდევ ერთხელ უნდა გითხრათ დიდი მადლობა ამ აქტივობებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი საქმის გაკეთებისთვის რომელსაც კიდევ მოვიკითხავთ ცხადია ჭკვიან საუზმეს და სადილს და ასევე ვახშამს აუცილებლად დავაგემოვნებთ ჭკვიანი კომპონენტებისგან შემდგარს დიდი მადლობა ამ მნიშვნელოვანი აქტივობისთვის და საინტერესო დიალოგისთვის აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე განვითარებას იმ კამპანიის რომელიც უნდა იყოს აუცილებლად შედეგიანი ხო ძალიან ესე იგი ერთი რაც ზემდე რომ გთხოვთ თქვენც და პრინციპში ყველა ვისაც გვიყურებს ან გვისმენს ახლა რომ ანუ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ვართ პრინციპში სამი გოგო რომელსაც ამას აკეთებთ ნახეთ ძალიან ბევრი ენერგია გვაქვს და ძალიან ბევრი სიხარულები ამ რაღაცა პროცესის მაინც ვართ ცოტანი იმისთვის რომ ეს საქმე ვაკეთოთ და მეტი ჩართულობა გვინდა საზოგადოების ბუნებრივია სონის კაფე არ არის მარტო ხო სამი გოგოსი ან რაღაცა 300 ადამიანის სონის კაფე პრინციპში ამ თვესაც კი ბევრი რეგიონიდან მოსულ ახალგაზრდებს მასპინძლობთ მათ შორის დასავლეთიდან იყვნენ უკვე ამ თვეში მოდიან 20-10-ში მე მგონი ახალსოფრიდან ლაგოდან და უცხოელ სტუმრებსაც ხშირად სტუმრობთ კი ბატონო არის ძალიან ბევრი ხალხის ჩართულობა მაგრამ კიდევ გჭირდება აგურები თუნდაც 5 ლარი ანუ ან ესეთი იდეები რომლებიც გაცრებით ძვირიღებს ხომ ხშირად ვიდრე აგურები ნანა ჩვენთვის ან ძალიან გთხოვთ რომ აგურები აუცილებლად უნდა დავდოთ ნანა ჩვენ აღარ გვეძლევა საშუალება საუბრის ეთერში ჩვენ აუცილებლად მოგვეცემა აუცილებლად რა თქმა უნდა ამის პირობას ვდებ შემდეგ გადაცემებში იმიტომ რომ ნაბიჯებით ყოველთვის წინ მივდივართ და რა თქმა უნდა განხილვა და სატელევიზიო პლატფორმა ამას აუცილებლად დასჭირდება ნანა ბაგალიშვილი საინტერესო დიალოგით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი